ახლობით ამ საუკუნის დაწყებიდან 2000-იანი წლების დასაწყისიდან ბევრმა ქვეყანამ სოფლიოში გადაწყვიტა ელექტრონული საშუალებების გამოყენებით არჩევნების ჩატარება. ძალიან ხშირად გვეშლება ხოლმე, შეიძლება მაყურებელმაც ვერ დაუკვირდეს მაყურებელიც იმას, რომ ერთი მხრივ ეს არ ელექტრონული ხმის მიცემა. ანუ ელექტრონული მოწყობილობების გამოყენება საარჩევნო პროცესში. შეიძლება იყოს ეს რეგისტრაცია, ვერიფიკაციის აპარატი, შესაძლოა იყოს ეს უშუალოდ ხმის მიცემის პროცესში, როდესაც ელექტრონულად ვაძლევთ ეკრანზე კანდიდატებს ვირჩევ და ასე შემდეგ და შესაძლოა იყოს მესამე, როდესაც ხდება ხმის დათვლის პროცესში ელექტრონული მოწყობილობების გამოყენება. ჩვენ შემთხვევაში მოხდა ორჯერ, ანუ ორი ამ სამი, ანუ სამ ეტაპიანი ელექტრონული რაღაც ფაზებიდან მოხდა ორის ერთდროულად გამოყენება და ამიტომ იყო ერთი მხრივ ჩვენთვის უნიკალური, ჩვენ რეალობაში, ჩვენ კონტექსტში და რეგიონშიც მათ შორის ის, რომ ერთდროულად ორი რაღაცა მნიშვნელოვანი ეტაპი საარჩევნო პროცესის იქნა ელექტრონული მოწყობილობებით დაფარული. რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას, ბევრ ქვეყანაში ხა იქიდან გამომდინარე უკვე 20 წელზე მეტია ძალიან ბევრმა ქვეყანამ დატესტა და სხვადასხვა ტიპის არჩევნების დროს გამოიყენა. ბუნებრივია იყო რისკებიც, ბუნებრივია იყო ამ რისკებთან რისკების პრაქტიკაში რეალიზებაც, ესეც ვთქვათ, რამაც ბევრ ქვეყანაში შესაძლოა გამოიწვია ის, რომ გადაისინჯა ხელახლა მოხდა თქვათ არჩევნების შედეგების გადათვლა და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ჩვენი საარჩევნო ადმინისტრაციის გადაწყვეტილება, რომ ტექნოლოგიებთან ერთად დარჩენილიყო ეს ხელით გადათვლის პროცედურაც, ანუ ის, რომ რაღაც სარწმუნო გამხდარიყო უფრო პროცესი, იყო ნამდვილად ძალიან კარგი და მისასალმებელი, რომ ტექნოლოგიასთან ერთად გვაქვს ხელით გადათვლის შესაძლებლობაც. თუმცა აქ ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს, ერთს დავამატებ უბრალოდ რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც, გერმანია, ნიდერლანდები, 2000-იან წლების შუაში მოხდა შემოტანა ამ სისტემის გარკვეული ტიპის არჩევნებს და შემდგომში, აი გერმანიის შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლომაც კი გააუქმა იმის გამო, რომ ფარულობა და ის, რომ ამ სისტემას ვინც ადმინისტრირებას უწევს და კონკრეტულად ვინც მართავს ამ სისტემას, თუნდაც მათთვის რომ არის ცნობილი, რომ ვინ ვის მისცა ხმა კონკრეტულად ამორჩევლების დონეზე, თეორიულად რო დაუშვათ, რომ მათთვის იყოს შესაძლებელი, იმის გამო რომ ტექნოლოგიურად ისინი მართავენ სისტემას, სწორედ ამის გამო დაუშვებლად მიიჩნიეს ამ ქვეყნებში. ბევრი ქვეყანა სხვათაშორის მოდიფიცირებას უფრო ანიჭებს უპირატესობას, რამაც არ იმუშავა იმის ცვლილება და შემდგომ არჩევნებზე სხვადასხვა ტიპის რაღაც მოდიფიკაციის წარმოქმნა. აი წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან აქტიურად იყო ეს კამპანია, რომ ხალხს ქონოდა შეგრძნება, რომ ეს არის ძალიან ისეთ სანდო პროცესი და ფარულობა არის დაცული და ასე შემდეგ. თუმცა ახლა ძალიან ბევრი კითხვაა და ერთ-ერთი მთავარი მიმართულებასთან დაკავშირებითაც აქვთ კითხვები, არის აი სიების ჩატვირთვასთან დაკავშირებით. აი საინტერესოა, საერთაშორისო პრაქტიკა როგორია და საქართველოში როგორ მოხდა სიების ჩატვირთვა ამ თვლელ აპარატებში? ძალიან კარგი კითხვა. გამომდინარე იქიდან, რომ თავარი ამ შემთხვევაში ჩვენთან 26 ოქტომბრის საქართველოს პარლამენტის არჩევნებთან დაკავშირებით, რაც გახდა კითხვების დასმის საფუძველი და ბუნებრივია ყველას გვაწუხებს მოქალაქეებს, არის ის, რომ ამორჩეველებს ხომ არ შეეძლო რომელიმე ამორჩეველს, იმის გამო რომ ამ კონკრეტულ უბნებზე არსებულ ვერიფიკაციის აპარატებში ამორჩეველთა სიები ერთმანეთს არ უკავშირდებოდა, იმის გამო რომ აპარატებს შორის არ იყო ინტერნეტ კავშირი, ხომ არ იყო შესაძლებელი რომ კონკრეტული ამორჩეველი, მაგალითად მე ან თქვენ, ერთი და იგივე, ანუ ერთ უბანზე მეტ უბნებზე ქონოდა შესაძლებლობა რომ გაგვევლო ვერიფიკაცია, ხომ? ამაზე ეს არის ერთ-ერთი მთავარი რისკი, რომელიც ამასთან დაკავშირებით ქონდა და ბუნებრივია აქაც სასურველი იქნებოდა, რომ თვითონ სიების ჩატვირთვის პროცესი ყოფილიყო ბევრად უფრო გამჭვირვალე და ბევრად უფრო ღიაობის ელემენტის შემცველი. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი მხრივ საარჩევნო ადმინისტრაციამ ნახეთ ჩვენ, რომ თქვა იგივე ჩატვირთვის პროცესზე მათ შორის აუდიტს ქონდა დაკვირვების შოლება და ასე შემდეგ, მაგრამ აი წარმოვიდგინოთ პროცესი, რომ ვუყურებთ, როდესაც ადამიანი რაღაც USB მატარებლით ცდილობს რაღაცის ჩატვირთვას, შინაარში ხო ვერ შევდივართ, უბრალოდ ხედავთ, რომ ერთი ადამიანი ცდილობს რაღაც ერთი მოწყობილობიდან მეორეში რაღაცის გადაწერას, მაგრამ იქ კონკრეტულად რა სიაა ჩაწერილი, ეს არ ვიცით და ამის ერთადერთი დადგენის, თქო, ერთადერთი გზა არის ეგრეთ წოდებული კონკრეტულად spot check audit-ი არის ინგლისურად, მაგრამ ქართულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასრულებისთანავე, ანუ კენჭისყრაზე დასრულდება 8 საათზე, შემთხვევით შერჩეულ საუბნო კომისიებში უნდა ყოფილიყო, შეიძლება იყო კიდეც, ეს არც ვიცით ახლა, უბრალოდ აუდიტის მიერ უნდა ყოფილიყო ზუსტად 8 საათზე დალუქვა ამ აპარატების და შემდგომ ამის აუდიტირება, რომ კონკრეტულად ამ აპარატების გამოყენებით და ამ კონფიგურაციების, რომლის
სანდოობაზეც და უსაფრთხოებაზეც და სარწმუნოებასაც უნდა გვაძლევდეს, რომლის სარწმუნოებასაც აუდიტი სწორედ ამის გამოყენებით ჩატარდა და არა ისე, როდესაც ეხლა ვხედავთ ჩვენ, როდესაც საარჩევნო ადმინისტრაციამ გაასაჯაროა აუდიტის რამდენიმე პირველი ორი ეტაპის ფაზების შედეგები, რომლებიც გვეუბნებიან, რომ არჩევნებამდე 6 დღით ადრე, 7 დღით ადრე გადამოწვდა აპარატები და ისინი შეესაბამებოდა როგორც საქართველოს კანონმდებლობას, ასევე საერთაშორისო სტანდარტებს. თუმცა არ გვაქვს იმის რწმუნება, რომ ნამდვილად კენჭისყრის დღეს 26 ოქტომბერს სწორედ ის აპარატები იქნა გამოყენებული, რომლებიც აუდიტს დაექვემდებარა ერთი კვირით თუ 10 დღით ადრე, ხო? ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ აუდიტის პროცესი ყოფილიყო უფრო ღია და არ ყოფილიყო თვითონ აუდიტის გავრცელების სფერო და ფარგლები, ანუ რაზე უნდა ჩატარდეს აუდიტი, ერთპიროვნულად საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ გადაწყვეტილი და ამ პროცესში უფრო ჩართულები ყოფილიყვნენ დაინტერესებული მხარეები. შრებით მინდა ვუთხრა მაყურებელს, რომ ევრონიუს ჯორჯია დაუკავშირდა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს და ასევე სადამკვირვებლო ორგანიზაციებს და კითხა, მოითხოვეს თუ არა მათ აუდიტის პროცესში ჩართვა, მათი მხრიდან ეს მოთხოვნა არ ყოფილა და ეს გამოდის, რომ არ ყოფილა ისინი ჩართული. აი ეს მინდა სწორედ კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მხარეები სრულად იყონ ჩართული ამ აუდიტის პროცესში და რა შეიცვლებოდა, რომ ყოფილიყვნენ ჩართული. აი ერთი მხრივ ჩემ წინა პასუხს რო დაუბრუნდი, ანუ ის, რომ შესაძლოა ბევრმა სადამკვირვებლო ორგანიზაციამ, ხა არ ვიცი კონკრეტულად რომლებზე არის საუბარი, და ოპოზიციურ პარტიებმაც არ გამოთქვეს სურვილი ამ პროცესში ჩართულობის იმის გამო, რომ თვითონ ეს პროცესი რა სახითაც ამ საარჩევნო ადმინისტრაციას თავაზობდათ, არ იყო იმდენად მოქნილი იქიდან გამომდინარე, რომ აი როგორც აღწერე პროცესი, როდესაც ხედავთ, რომ ერთი მოწყობილობიდან მეორეში რაღაც იწერება, ხდები პროცესის მონაწილე, თუმცა შინაარსზე პასუხს ვერაგებ, არიცი შიგნით თქვა იგივე ერთი USB მატარებლიდან მეორე მოწყობილობაზე რა იწერება, ხო? ეს შეიძლება ყოფილიყო ობიექტური მიზეზი ერთი და მეორე, მე რაც ვიცი და ვისთან ერთადაც მქონდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით წინა საერთაშორისო პერიოდში მუშაობის შესაძლებლობა იყო სამართლიანი არჩევნები, ადგილობრივი სადამკვირვებლო ყველაზე მსხვილი, მე მგონი, ორგანიზაცია, რომელმაც ნამდვილად ვიცი, რომ დააყენა ეს საკითხი საერთაშორისო ადმინისტრაციასთან, რომ კონკრეტულად აუდიტის პროცესში და აუდიტის თვითონ აუდიტისთვის მისაცემი გეგმის შემუშავების პროცესში ყოფილიყო ჩართული, არ არის საუბარი გასაჯაროვება ყოფილიყო ამ ყოლაფრის, უბრალოდ დაინტერესებული მხარეები, ვიწრო ჯგუფი, ვინც ამ პროცესზე უბრალოდ დამკვირვებლის რეჟიმში არის, ყოფილიყვნენ ამაში ჩართული და სამწუხაროდ ადმინისტრაციის მხრიდან არ ყოფილა გამოხმაურება ამასთან დაკავშირებით. ანუ ერთი მხრივ ჯერ კიდევ ანუ ისეთ პოზიციაში ვართ, ვიცით, რომ მესამე ეტაპის აუდიტი წინასწარ იყო დაანონსებული საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ და მხოლოდ ორი გასაჯაროა და ორი შედეგები და მესამე ეტაპის აუდიტის შედეგებიც თუ გასაჯაროვდება მალე, შესაძლოა უკვე სრული სურათი ქონდეს. თუმცა ძალიან დიდი ეჭვმა გამასთან დაკავშირებით, რომ იმ მეთოდოლოგიით, რომელიც მოხდა სწორედ სამართლიანი არჩევნების მიერ შეთავაზებით და ასევე სხვა რამდენიმე ორგანიზაციაც აქტიურობდა ამ პროცესში, კერძოდ ის იყო, რომ როდესაც 8 საათზე დაიხურება უბნები, არ მოხდეს ამოწყობილობების საწყობში წაღება და შემდგომში 2 ან 3 დღის მერე ან თუნდაც ერთი თვის მერე ამის აუდიტირება, როდესაც მასზე შესაძლო ნებისმიერი მოქმედება იქნას ჩატარებული, წაიშალოს მონაცემები, ახალი მონაცემები ჩაიწეროს, თუ რაიმე ჩარევა ყოფილა გარედან, იმის შესახებ ინფორმაციაც წაიშალოს და ასე შემდეგ. ანუ ყველაზე სწორი და ყველაზე ზუსტი არის, როდესაც იმ წუთასვე, რა თქმა უნდა, კენჭისყრის პროცესს ვერ შეაფერხებს ვერანაირი აუდიტი, თუმცა თვითონ 8 საათზე, როდესაც კენჭისყრის დღე დასრულდება, შემთხვევით შერჩეულ, არ ვიცი ხა 2000 უბნიდან შეიძლება 100 ყოფილიყო, 150 დამოკიდებულია აუდიტის გეგმაზე კონკრეტულად, ყოფილიყო ამ ტიპის აუდიტი ჩატარებული. თუ ეს არ არის და შესაძლოა არ იყოს დაველოდოთ ჯერ კიდევ მესამე ეტაპის აუდიტის შედეგების გამოქვეყნებას, მაშინ პრაქტიკულად ეს კითხვები, რაც დავსვით ახლა, რომ ვერიფიკაცია შესაძლებელი იყო თუ არა ერთი და იგივე ამ მრჩევლის სხვადასხვა უბანზე, ამის დამადასტურებელი მტკიცებულებები შესაძლებელი იყო ან არ იყო, ანუ ამაზე პასუხს ვერ გავიგებთ ვერასდროს, გამომდინარე იქიდან, რომ თუ იმ მომენტში რაღაც გაუშვით ეს შანსი ხელიდან, შემდგომში უკვე რამდენი ადამიანი შეეხო, რამდენმა ადამიანმა ჩართო და ასე შემდეგ, არასდროს არ გვექნება სარწმუნო ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ამიტომ იყო
მნიშვნელოვანი, რომ აუდიტი ჩატარებულიყო ზუსტად კენჭისყრის დასრულების შემდეგ, რომ ამ მრჩეველმა და საზოგადოებამ იცოდეს, რომ ზუსტად იმ პირობებში და იმ უსაფრთხოებისა თუ პერსონალური მონაცემების დაცვის და ასევე ფარულობის გარანტიით ჩატარდა კენჭისყრა, როგორცაც უწესებს საქართველოს კანონმდებლობა საქართველოში არჩევნების ჩატარებას. ერთი კითხვა მაქვს ვერიფიკაციის აპარატებთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ ვერიფიკაციას გადიოდი მხოლოდ ID ბარათით, საზღვარგარეთით პასპორტის შემთხვევაში ხელით შეყავდათ მონაცემები, რაც ეჭვებს ბადებს, ვინაიდან ჩვენ ნახეთ ვიდეო კადრებიც კი სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ გადაღებული, სადაც პასპორტში სხვა პირის პირადი ნომერი ეტოთ. შესაძლებელი იყო თუ არა, რომ ეყიდათ ისეთი აპარატები, რომლებიც გაატარებდა საზღვარგარეთის პასპორტებსაც და ზოგადად აუდიტის საქმიანობის ფარგლებში თუ არის აი ვერიფიკაციის აპარატების შემოწმებაც? ვერიფიკაციის აპარატის შემოწმება, რა თქმა უნდა, არის აუდიტის შეფასების და ზოგადად ფარგლებში მუშაობის და ნუ ყველა აპარატი, მათ შორის ანუ სამივე არ დაგვაუწყდეს, იქ ტაბლეტი იყო, კიდე პლანშეტი, რომელიც გადასცემდა ინფორმაციას საარჩევნო ადმინისტრაციის ინფრასტრუქტურაში. რა თქმა უნდა, ეს ყველა აპარატი უნდა დაექვემდებაროს და მე რაზეც საუბრობდი თვითონ კენჭისყრის დასრულების შემდეგ, აქ საუბარია როგორც ხმისთვალ აპარატზე, ასევე ვერიფიკაციის აპარატზე, რომელიც უნდა აუცილებლად შემოწმებულიყო და შემოწმდეს თქვა იგივე კენჭისყრის დასრულებისთანავე. რაც შეეხება პასპორტთან დაკავშირებით, ბუნებრივია, აქაც შეგვიძლია მარტივად წარმოვიდგინოთ, ვიცით, რომ ID ბარათს აქვს თქვა იგივე ჩიპი, რომლის გატარებითაც ხორციელდებოდა მისი წაკითხვა და ასევე ვიცით, რომ შესაძლებელია პასპორტის მონაცემების წაკითხვა გატარებით, იმიტომ რომ ბევრს გვინახავს აეროპორტებში Wi-Fi-ს თქვა მისაღება და ასე შემდეგ, როდესაც ჩვენი პასპორტის რაღაც ჩამოსმით შესაძლებელია ამ მონაცემის მიღება, ხო? ეხა ამაზე საუბარი ცოტა შორს წაგვიყვანს, რამდენად გაართულებდა პროცესს და რამდენად საღი აზრი იყო გათვალისწინებული იქიდან გამომდინარე, რომ ორივეს ერთად შესაძლოა გაეძვირებინა ზოგადად პროექტი და ასე შემდეგ, ისედაც რამდენადაც ვიცი, დიდი თანხაა გადახდილი, 54 მილიონი ლარია საქართველოს ბიუჯეტიდან გადახდილი ამ ტექნოლოგიის დანერგვაში, თუმცა ამ კუთხით ნუ შესაძლებლობა ტექნიკურად ნამდვილად იყო, შესაძლოა იგივე წამკითხავს არ წაეკითხა, ყოფილიყო ორი წამკითხავი, ერთი ID ბარათის, მეორე პასპორტისთვის, თუმცა ესეც რა თქმა უნდა იმ რისკებს აგვარიდებდა და ამ თემაზე ახლა მე და თქვენ არ ვისაუბრებდით, მაგრამ არ ვიცით რა იყო ამ გადაწყვეტილების უკან, ვიცით რომ რამდენიმე წელია საარჩევნო ადმინისტრაცია ამ თემაზე მუშაობს, თუმცა ესეც ანუ აპარატების შესყიდვაც თვითონ უკვე მზა აპარატებია ეს პრაქტიკულად, რომლებიც ბევრ ქვეყანაში გამოიყენება, შესაძლებელია ესეც ყოფილიყო ამის მიზეზი, ხო? მაგრამ რეალურად თქვენი კითხვა სწორია, იქიდან გამომდინარე, რომ შესაძლებელი იყო აგვერიდებინა თავიდან და თეორიულად მომავალში რო გავითვალისწინოთ პასპორტის მონაცემითაც რომ არ დაუშვათ პრეცედენტი, რომ ხელით შეყვანა დაჭირდეს საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომელს. აი, ქვითრებზე ასახულ ინფორმაციასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, აი ოპოზიცია ითხოვს გამოქვეყნებას, საჯაროდ გამოქვეყნებას არა, თითოეულ მომხმარებელს რომ შეეძლოს, შევიდეს ცესკოს ვებ გვერდზე და გაიგოს როდის მისცა ხმა და რომელ უბანზე. რამდენად არსებობს მსგავსი საერთაშორისო პრაქტიკა და რას მისცემს ამომრჩეველს ეს ინფორმაცია? დავიწყოთ იქიდან, რომ რეალურად გასაჯაროება, რა თქმა უნდა, ბევრ კითხვის ნიშანს გააჩენდა, მათ შორის პერსონალური მონაცემების კუთხით ყველაზე მთავარი ის, რომ მე თუნდაც რაღაც ეჭვის ქვეშ დაყენებული არჩევნების პირობებში არ მინდა გასაჯაროვდეს, რომელ საათზე მივედი თუნდაც საარჩევნო უბანზე, ხო? თუმცა ის, რომ თვითოულ ამომრჩეველს ჰქონდეს საკუთარი აქტივობის დამადასტურებელი მონაცემების ნახვის შესაძლებლობა, ეს ზოგადად მიღებული პრაქტიკა, მათ შორის აი ძალიან ბევრ ქვეყანაში, სადაც ინტერნეტით ხმის მიცემაა დაშვებული, ინტერნეტ ვოუტინგი, შვეიცარიის გარკვეულ ნაწილში, ესტონეთში მათ შორის არის, რომ ამომრჩეველს ყოველთვის შეუძლია იმ სერვერის IP მისამართი გაიგოს, რომელ სერვერზე ინახება მისი ხმა კონკრეტულად, როდის მოხდა მისი ჩათვლა და ანუ პირდაპირ შეუძლია რაღაც ვიზუალურად უყუროს მისი ხმა, როგორ მიდის რაღაც ერთიან იმაში რა ჩათვლაში, ხო? ანუ მსგავსი ტიპის რაღაც ვიზუალიზაციებიც კი კეთდება. ამიტომ ამ კუთხით, როგორც ვიცი, ჩვენ ახლა წინა საარჩევნო ჩვენ თავს ვამოწმებთ საარჩევნო სიაში, voters' CEO-ის ზე შევსულ ვარ, დარწმუნებული ვარ თქვენს და ასე შემდეგაც, ის რომ ჩვენი მონაცემების ანუ პირადი ნომრის და გვარის ჩაწერის შემდეგ უბრალოდ ჩვენი სარეგისტრაციო მონაცემები ნახოთ, ხო?
ბუნებრივია უფრო მარტივად შეიძლება იგივე გაკეთდეს ამასთან დაკავშირებითაც რომელ საათზე და ნამდვილად იქნა თუ არა ჩემი ხმა ჩათვლილი და ნამდვილად დაფიქსირებული თუ არა და მე როდესაც ვიცი რომ მე მივედი მაგალითად 12 საათზე ხმის მისაცემად და აპარატი აფიქსირებს რაღაც სხვა განსხვავებულ დროს ბუნებრივია ეჭვიდა მებადება და მე უკვე რაღაცნაირად ვიმოქმედებ ხო ანუ ზოგადად ისედაც მსგავ სიტუაციაში ბევრი კითხვის ნიშნის არსებობის პირობებშიც და დამწყები დემოკრატიის ქვეყნებშიც მსგავსი პრაქტიკა როგორც წესი არის ხოლმე რომ უფრო მეტი სანდოობა იყოს, უფრო მეტი გამჭვირვალობა იყოს და პროცესის მიმართ ნდობა იყოს იმაზე მაღალი გაცილებით ვიდრე იყო თუნდაც კენჭისყრის დღემდე. დღეს ჩვენ შემთხვევაში მსგავსი რამ არ არის პირიქით, ნდობა პრაქტიკულად ძალიან შემცირებულია და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, ნუ ფარულობას რო თავიდავანებოთ საერთოდ და იქ ტექნოლოგიურ ნაწილზე კონცენტრირდეთ, თუნდაც ეს რომ შეეძლო თუ არა ვერიფიკაცია სხვადასხვა უბანზე, იმიტომ რომ ვიცით რომ მაგალითად ერთ-ერთ მარასამთავრობო ორგანიზაცია მიმართა საარჩევნო ადმინისტრაციას, რომელი ამორჩეულთა სია იტვირთება ვერიფიკაციის აპარატებში და პასუხი იყო რომ ყველა უბანზე იტვირთება მთელი საქართველოს არსებული მონაცემები, ხო? ანუ და მე ხდება აქტიურ გააქტიურება იმ უბანზე არსებული. საერთოდ ბევრი კითხვის ნიშანია, გააქტიურება რას ნიშნავს? ხომ არ არის შესაძლებელი რომ 10, 20 ან 100 ამორჩევლით მეტი გააქტიურდეს და სხვას მიეცეს საშუალება რომ იმ უბანზე გაიაროს ვერიფიკაცია, ხო? აი ძალიან ბევრი და კომპლექსური საკითხია, რომელზეც მინდა ხოლმე ყოველთვის რომ გავყო, როცა მსჯელობაში შევდივართ, ტექნოლოგიური და თქვათ ისე აქამდე არსებული საკითხებიც, რომლებიც ახლაც ეჭვიწევს, თუმცა იმდენად გადაჯაჭულია ეს, რომ რაღაც ერთი კომპონენტი არის ტექნოლოგიური, შემდგომში შემოდის იქ მარკირების რაღაცა პრობლემა, შემდგომში უკვე გაფერადების გამოჟონვა და ფარულობის და და რაღაც თლიანობაში დიდი სურათი იკრება, მაგრამ ტექნოლოგიების ნაწილში მინდა რომ ისე პირველ ჩემ პირველ ჩვენებას დაუბრუნდე ის რომ აუდიტის შესაძლებლობა თუ კიდევ არ არის გაშვებული ხელიდან და შესაძლოა კიდევ ვიტოვებ იმის იმედს რომ საარჩევნო ადმინისტრაციას ქონდა გათვალისწინებული და ზუსტად კენჭისყრის დასრულებისთანავე რამდენიმე აპარატზე მაინც ქონდა ეს გაკეთებული იქნება ძალიან კარგი პრეცედენტი თუმცა ჯერჯერობით ამის შედეგს ვერ ხედავთ.